ბათუმში ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ლიანა ისაკაძის სახელობის საერთაშორისო ფესტივალის მეოთხე კონცერტი გაიმართა. საღამოზე სახელწოდებით ტანგოს სული ქართველებთან ერთად უცხოელმა მუსიკოსებმა მიიღეს მონაწილეობა. ოქტომბერში ფესტივალი უკვე თბილისში გაგრძელდება. 11 ოქტომბერს ფესტივალის დასკვნითი საღამო გრიბოედოვის თეატრში გაიმართება. დასრულდა ჩვენი ფესტივალის ბათუმური ნაწილი. შესანიშნავი სამი დაუვიწყარი მუსიკალური საღამოთი წარსდექით ბათუმელი მსმენელის წინაშე. ტანგოს სული, არაჩვეულებრივად რომანტიკული, რიტმული, აგრეთვე დრამატული პროგრამით წარვდექით მსმენელის წინაშე. კონცერტში მიიღეს მონაწილეობა მარიო სტეფანო პიეტრო დანკი, ეს შესანიშნავი ვირტუოზი ბანდონეონისტი იტალიიდან. აგრეთვე ჩვენი სახელგანთქმული პიანისტი თათა ლიჩელი და ნიკოლოზ ვადაჭკორია, ჩვენი შესანიშნავი ფლეიტისტი. ემოციები ყოველთვის ახლავს ძალიან დიდი ამ ფესტივალს. არაერთი მიზეზის გამო, პირველ რიგში იმიტომ, რომ ატარებს ქალბატონი ლიანას სახელს, რომელიც არის გენიალური ჩვენი დროის და ყველა დროის გამორჩეული მევიოლინე იყო, არის და იქნება. და მე მქონდა ბედნიერება, რომ მასთან ერთად არაერთხელ დამეკრა სწორედ ამ ფესტივალის ფარგლებში. აქედან დაიწყო ჩვენი მეგობრობაც, საბედნიეროდ თანამშრომლობაც და ამიტომ, რა თქმა უნდა, ქალბატონ ლიანას სახელი განსაკუთრებულ ელფერს აძლევს ამ ფესტივალს.